哒哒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 哒როგორ იყო სათესლავო მანქანები არ ვიცი, მაგრამ მე მაინც ვიპოვე კავკასიის ავტომარკეტის ტერიტორიაზე ისეთი მანქანები, რომელთაც შეგვიძლია თამამად ვითესლავოთ ქალაქში, ქალაქგარეთ, ნებისმიერ ადგილას საქართველოს მასშტაბით. აქ ტოპ 5 თავი ნიშნავს, უბრალოდ 5 სათესლავო მანქანა ავარჩიეთ კავკასიის ავტომარკეტის ტერიტორიაზე, რომელიც იყიდება. ანუ თანმიმდევრობით არ ვალაგებთ, იმიტომ რომ ყველა სათესლავო მანქანა, რა თქმა უნდა, ამ 5 მანქანის იქით, ანუ შეიძლება ტოპ 10-ეული გააკეთო, შეიძლება ტოპ 30-ეული გააკეთო და 100-ეულიც კი გააკეთო, მაგრამ ვინაიდან ჩვენი გადაცემა არის ტოპ 5 ეული, საუკეთესო ტოპ 5 ავტომობილი შევარჩიეთ კავკასიის ავტომარკეტის ტერიტორიაზე და ვიწყებთ BMW-თი კაბრიოლეტი M4-ით. აი როგორი ფერია ეს? აი ბათუმშიო სასახედაო, რა кайფო, აი მაგრარო кайფო კაბრიოლეტით. აი ჯერ BMW-თი რა მაგრა უნდა ითესტაო და მე კაბრიოლეტი BMW-თი და მე M-ით. ანუ ხო წარმოგიდგენი რა ჩასველება აი ამ სიცხეში? ე მოიღრუბლა უკვე, რო გამოდის ინესტე იგრძნობა და ცოტახანში ყველა ერთად ჩასველდება. ანუ BMW M4, ერთ-ერთი ყველაზე სათესლავო მანქანა, მით უმეტეს ამის ვიზუალს თუ შეხედავთ, აი მე თვითონ ჩავსველდი ამ მანქანაზე. M-ზადები M4-ით, M4-ით M-ზადე, M4-ი ხარ ყიდულობ M4-ით და სიოში რადიკალურად იცვლება შენი ცხოვრება. ეგრევე თამამად შეგიძლია შეხვიდე Instagram-ზე, გადაფურცლო Instagram-ი, გააძრო მე მინდა BMW-სთან გადაღება სურათი გოგოები, ეგრევე დაპატიჟო, გადახადო და აი სურათები მოაყარო. ანუ სხვანაირად იწყებ ფიქს და აზროვნებას. და მე მიდიხარ ამ გოგოებთან ერთად და ანუ ერთობის სურათებს იღებ, მე ეგ ფოტოებს დებ Instagram-ზე, შენც ერთმანეთს თაგავთ რაღაცა, მე თაგების მე ერთმანეთს ნახულობთ და აი 1000 რაღაც ხდება მე რა ისია შემოხდეს. თუ მაინც და მაინც განმარტოება გინდა, მე აქ პატარა გილაკი გვაქვს, ესეთი გადმოაფარებს, ახურავს და მე უკვე მიდი, შენთვის შეგიძლია ითესლო სადაც გინდა. აი წარმოგიდგენი ამით რომ მითხა თბილისთან ბათუმში და ეს თმები და რამეს კარგი სუნამოსუნიო ტრიალებს მანქანაში თუ გიბერავს იგრძლე და ასე შემდეგ. მით უმეტეს ამ მანქანას სავარძლებზე გიო, მოდი ეს თან ცოტა ინფორმაციულიც რო იყოს ამ თესლოობასთან ერთად, ზან რო ჩასველდები აქ შეგიძლია ჩართო გაგრილება და კისერში ეს დაგიბერავს ეს რო არ გაუფლიანდე, რომ არ გაგიშეშდეს კისერი, ეს საკაიფო თივლი. შიგნით სალონი, აი სალონი, აი ძალიან მაგრა გაკეთებულია. კაი M4-ია სხვათაშორის, ყველაფერი კარბონში, ნავია ეს კარბონი, კაბრონ. სიჩქარების ბერკეტიც კარბონში. პირველი ბედნიერება ის არის, რომ უკანაწამყვანია. მე მეორე რომ M-ია, მე მესამე რომ კაბრიოლეტი M-ია და მე მეოთხე რომ აი ფერს რომ შეხედავთ, ფერთან ერთად ის ნაწილები და ის დეტალები, რომლებიც ამ მანქანაზე აყენია სილამაზისთვის, არის ძალიან მაგარი. უეფექტურესი არის კარბონის სპლიტერი, ანუ ტუჩი, ჩვენ როგორც ვეძახით, კარბონის კარნიზები, რომელიც ძალიან უხდება. უფრო გათხლეში ვიზუალს აძლევს მანქანას, აი მიწაზე დევს ეს მანქანა. Ну, დისკები თავისი რაღაც M-ის სტილში, აპორნები და სუპორტები შეხედე, უზარმაზარი, დადირკული, კაი ტორმუზი რო ქონდეს. და უკან დიფუზორი კარბონის და აკრაპოვიჩის სტილში, ოღონდ აკრაპოვიჩი ამას არ წერი, M-ის მაყუჩები, რაც არის იმენ ბომბა, უნდა დაანგრიო, აი უნდა დაანგრიო. რო დატოვებ ამით ვიღაც შენ შეყვარებულ შენ ნაშას ან ვიღაცას სახლში, თელმა უბანმა უნდა იცოდეს, რომ M4-ი წყავდა და დატოვე და ბუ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 ბ
ეს არის BMW-ს ტესტლაობა. ძალიან მომწონს, მეც ვერაფერს ვერ გეტყოდით, ეს არის ის მანქანა, რომელსაც შემიძლია თამამად ვითესლაო და თქვენს გირჩევდით შეგიძლიათ ითესლაოთ, იმიტომ რომ ნუ M-ია, ეს არ არის რაღაცა მაზაფაკა ბამპერების ჩვეულებრივი რაღაც დვაინოლი ტურბო, ეს არის M-ი, 3.0 ტვინ ტურბო არის და მართლა ეფექტურია და რო ტესლაობ ფაქტიურად ამ მანქანის საშუალებით შენ ალიბი გაქვს, ესეთ პასპორტი გაქვს ტესლის ტიპის, ანუ შენ ტესლაობა შეგიძლია ოფიციალურად. სათესლაო მანქანების შემდეგი, ანუ ნომერი 2 სათესლაო მანქანა, CLS 63 AMG. რა თქმა უნდა, იცოდეთ, ახლა თქვენ რა გეგონათ, რომ Mercedes-ის garaje-ში საქართველოში ვინმე ითესლავებს? ვერა, CLS-ი 63 რესტაილინგი, ეს ის არა, ჩვენ რო გადავიღეთ, არა რესტაილინგი, რომელსაც მაგალითად არც თუ ისე კარგი მონიტორი აქვს, გარედანაც არც თუ ისე მკვლელია, ეს არის შეტარებით ახალი უბიცა. ეს ფორმატიკია, მაგრამ ნუ უკანა წამყვანი ვისაცკავს, შეგიძლიათ ადუღოთ საბურავები და ადუღოთ. ამით ითესლავთ ტიპებთან. ანუ ეს ის მანქანაა, რომ მიდიხარ და ტიპებს რო აი შენი შურთ, ანუ მიდი
ხარ სადმე ათუხთუხე ფამანკანას ეგრევე გადმოაგდებ შენ 2 სანტიმეტრია. ანუ ესეთი მანქანა რო ყავს უკვე დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს თუ რამხელა ყავს. ანუ ყველა მიცის რომ შენ ძლიერი მანქანით ხარ მოსული. ანუ მაგას ხაზი აღარ ესმევა და არავის არ აინტერესებს. მოდი ხარ ყველა შურშერი ჩააფარებ, ბაბანებ დრაგზეც ძალიან ბევრს ჩაგრავ. რა თქმა უნდა, ანუ სამეგობროსთან ერთად ან ისე გოგოებთან ერთად, იმიტომ რომ შენ ტესლაობა გინდა. ანუ ტესლაობს ის კატეგორია, ვინც ცოტა ისეთ ასაკშია რა, ვისაც ეთესლავება. მოდი ცოტა მანქანასაც გავუკვე. 63S ფორმატი კი, ანუ 4-ვე წამყვანი. 8 ცილინდრიანი ძრავა Mercedes-ის გუგუნით B-turbo, რომელიც აი არა ამ ქვეყნიურ ხმას გამოსცემს. აი Mercedes-ს მაგიტო ვაფასებ, რომ აი ჯოჯოხეთური ხმა მოდის. სიახდება აი ვიდა პატარა ღალაპები რო ლაპარაკობენ რაღაცაზე, ხა დრიფტით როგორ შემოვიდნენ, შემოვარდნენ ტრაკი მოაცვა, შენ უნდა მოდიხარ და ბრა. ეშმაკთან ერთად გვერდზე გიზის ეშმაკია და ორივე ერთად ჰელსოთ ახოთურა. ვიზუალურად CLS-ის ფორმები მომწონს და მithumetes CLS კუპეს რასაც ვეძახით, ანუ სტოიკების გარაშე კარირო არის, პირდაპირ შუშაროა მაგაზეც, აი მე პირადად ისე მევასება. სალონში შემიძლია განახოთ, მაინც შეგახედოთ მონიტორზე, რო გითხარით, იგივენაირი მონიტორი აღარ არის მეთქი. ვილოდო გოგო, აი ახალი თანამედროვე მონიტორი, რომელიც ლამაზად გამოიყურება. და ამ მანქანი მარტო ღამე უნდა იარო, ანუ როგორი ტიპი უნდა იყოს? იცი, ღამე შენია, ქალაქ დედა აქ ელოდები საძმაკაცოსთან, ამ გლებთან ერთად ელოდები, რომ ღამე ერთი სული გაქვს დაღამდეს, რომ გამოხვიდე, კამედი და შუქნიშანზე ყაბა გამოწეულოთ. ანუ 4 ტიპი არის ესეთი. ბიზნესია, всё, გლები ხართ. CLS-ის დატაკება ჯობია კალდეს დაეჭო. ამ მანქანაზე ყველა ნათესლავები წამიგერგება და ეს საუკეთესო სათესლავო მანქანა იმისთვის, რომ შენ ბნელი წარსული დააგრო. აი რომ გაიძლები, რომ დაგვინდები და თესლავა რომ აღარ მოგინდება, აი კამადს ბავშვებს რომ დაესა, მოდი პაპას და შეკარგო. როეთქვი, მერე მოუყვები ისტორიას თუ შენ ძმაკაცებთან ერთად როგორ ერთობოდი და როგორ თესლავდი და არა ეს ყველა TikTok-ში როა ჩანს ყველა ბავშვი. აი მოდი, მოგიყვე ნამდვილი გართობა როგორ იყო, როეუბნები ზუსტად ეს მანქანა არის. შენ მეგობრებთან ერთად. ამიტომ კარგი ისტორია შეგიძლია შექმნა ამ მანქანით და მართლა ყველა ნათესლავები წამი შეირგო. შეგვიძლია უკვე გადავიდეთ შემდეგ მანქანაზე, აქ და მეოლდე, იქიდან მოფრინდები მეგიუშ ბეპერო. ძა დაიშალა ბანდა რა. აქ როგორ ესე პერანგი მოგდებული, ან საროჭკით ხარ მოსული და აი თესალაო ფრა პატარა ახალგაზრდა ბიზნესმენები რო არიან ხო, ხო იცი ესე რო ბიზნესერ გელაპარაკებიან ხო. ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ SUV ანუ GP-ა და უკვე რაღაცა სერიოზულად უყურებ. მერე შავი ფერის SUV, ანუ ბიზნესია შავი GP. შავი GP Mercedes-ი და თან GLE რაღაც თანამედროვე ფორმების დიზაინის უკვე რაღაცა წარმოადგენ რა, წარმოადგენ და შეიძლება შენი პატარა რაღაცა პირბადეების ბიზნესი მიაბა შენ თესლაობა. ამიტომ შეიძლება თამამათი თესლაო. ოღონდ შეიძლება გაიფაქტო ცოტა რომ ზედმეტად თესლაობ, მაგრამ სათესლაო მანქანა ნამდვილად არის. თან AMG თუ ყავს, იმენა უბიცა თუ ყავს, აი მამამ თუ კაჩუკა AMG GL-ი, აი მაშინ უკვე წარმატებული ბიზნესმენი ხარ. რეალურად არაფერს არ აკეთებ. აი იმენა ბიზნესები გაქვს შენ და ხო, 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 არ გადაურიცხო. თუ პროფესია გაქვს შვილი რა. აი როგორი შვილი ხარ, პროფესია არის შვილი. ვაში მაგარი რთული პროფესია ეგ, იმიტომ ეგ არის ძალიან უნდა გაგიმართოს ხოლმე პროფესია შვილი კონდეს, მაგრამ მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი პროფესია როცა შვილი ხარ. უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა კარგი შვილი ხარ თუ ცუდი შვილი ხარ, GL-ი დადიხარ და ხალხი რა, ანუ შენ ხარ ყველაზე სასურველი ტიპი ხარ რა, ეს სამეგობროში, აი ეს ნაშობაში ხარ, ავედით გოგოებო კოქტეილზე გეპატიჟებით. ვიზუალურად ძალიან ლამაზი მანქანა, მე პირადად მომწონს, მართლა მომწონს ეს მანქანა ვიზუალურად და მართლა აუცილებელი არა G-კლასი ყავდეს, რომ რაღაც ითესლაო რა. мама G-класит, чен GL-ითია. შენი расклаდია, всё. Mercedes-მა ერთი რაში ჩაიჯვა, ის არის, რომ აი ამ გარდამავალწოვანებაში აი ეს საშინელება შემოგთავაზა, იმიტომ რომ აი არაფერში არ წერი, აი არაფერში არ წერი რა. და 164 ml-ის ისენი რა ქვია, კლიმატის სატრიალებელი, იმენა ტრუალებს. სხვა დანარჩენი მომწონს, საჭესთან კარგად კომფორტულად შეკრულა ძივარ, აი ისე ვძივარ, რომ დილით რო
სტოიკას მივიღებ, ხო იცი, აი სახლიდან გავდივარ ეხა და ესეთი დაყენებული ლაპარაკი უნდა მქონდეს, ტემბრი უნდა მქონდეს და რაღაც, ეს მანქანა მაგაში მეხმარება, რომ ვითესტავე. სხვა დანარჩენი მისაღებია, მაჩვენებლობის დაფა მისაღებია, ნუ საჭეს წავა რა, ნუ იგივე ფორმა რაც ყველა დანარჩენ Mercedes-ს, თუმცა აქ ალკანტარას მაგივრად ჩვენ უნდა ტყავიყოს. ნორმალურია, ნორმალურია. წავა, სათესლაო წავა ნამდვილად. გადავიდეთ შემდეგზე, აქ არ ჩერდებით, ეხა ცოტა ბიუჯეტური, საქართველოში ბიუჯეტური სათესლაო მანქანებისკენ უნდა წავიდეთ, გიუშ, ეს მანქანები აქ დავტოვოთ, ეხა გადავიდეთ ყველაზე პაფსა სათესლაო მანქანებზე. ბევრს იმედი არ გეწყინებათ, მაგრამ აგიხსნით, თუ როგორ უნდა ითესლაო იმ ბიუჯეტური მანქანებით. წავედით. ჩიხვინის გარეშე ისე ვერ ჩაეგდა ჩვენი ტოპ 5-ეული, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან პოპულარული გახდა Mustang-ი, აი კონკრეტულად ეს კუზავა. ანუ რატო არის სათესლაო მანქანა საქართველოში? ოღონდ შედარებით ბიუჯეტური სათესლაო მანქანა, ეხა გეტყვით რა ხდება, არა ამერიკაში რომ მოსახოში გამოდიან და ტიპებს გაჩერებაზე ბრიდავენ. მე ეგ მანქანა მიდის ისო კოპარზე. მე იქინა ყიდულობენ ამ მანქანას, ჩამოდი შენთან და შენ მერე აქ მიდიხარ, ყიდულ ბამპერებს 350 GT-ს, ამ პირდაპირ 350 GT-ს და პირდაპირ GT 500-ის ბამპერებს ყიდულობ, აგრესიული ხდება და დათესალაობ მაგითი. Ну, ცოტა დრო ჭირდება, რომ ის მიცვალებული სუნი გავიდეს მანქანიდან, მაგრამ ნუ შენ თესალაობ და დადიხარ, ხა ვინ გაარჩევს ის რამა, რაც რა ვიდეს, ვისა კიდია, Mustang-ი ყავს, დადიხარ, ბაბანებ. ახალგაზრდული მანქანა, დადიხარ, განსხვავებულია შედარებით BMW, Mercedes-ი, BMW, Mercedes-ი აღარ გინდა. თესლაობა ამ მანქანით უკვე დღითიდღე პოპულარული ხდება, მით უმეტეს ხელმისაწვდომია ეს ბამპერები, ანუ ბოდიკიტი შეიძლება შეიძინოს საკმაოდ იაფად, დისკებსაც მიაგდებ და ეგა რა სანამ დაინტროვი იქამდე თესლაობ და თესლაობ. ფასებს შეგნებულად არ ვასახელებ, იმიტომ რომ სხვადასხვა ფასები აქვს ამ მანქანაზე, თუ ნაღდი მყიდველი ხარ, ჩამოხვალ კავკასიის ავტომარკეტის ტერიტორიაზე და შენით აარჩიო შენ სასრულო მანქანას და იყიდი რა. ორი ზოლი არსად არ უნდა დაიკარგოს, უფრო სპორტულობას მატებს, ანუ დუხი თაგდებ კამანდას ორი ზოლით, ესე იგი რაღაცაშია საქმეთ, ვინც ვერ ერკვევა ხო საერთოდ. მარტივია ძაა, რა აპრავდანია გავს Mustang-ი, ეხა ამერიკულ მანქანას არ მოეთხოვება დიდი რაღაცა სიმდიდრემ და შენც განსხვავებული სპორტული მანქანა გინდა და დაიცრე Mustang-ი. ნორმალურია, თესლაობა შეიძლება, ჩემგან დაბრუა ამ მანქანას. კარებსაც მოიკეტა და დადიხა, რათან არაფერი არ გიფუჭდება, რა უნდა გაგიფუჭდეს, ყველაფერი პლასმასის არის. რა პატარა მონიტორში ძვალს შეაჭიტინებ. დიდი მონიტორებიცაც არის, რა თქმა უნდა, პრემიუმ პაკეტები არის და სხვა ღილაკებიც აქვს, სხვა დანარჩენ Mustang-ებს. Ну, რა თქმა უნდა, салоნი სხვადასხვანაირია, შეიძლება ტყავის იყოს, შეიძლება რეკარო სავარძლებითაც, ну, პრემიუმებზე რო გადავდივართ, GT 350 GT, GT 500 და ასე შემდეგ. თავარია რაფაში შეიძლება. კარგი Mustang-ი სათესლაოდ ნამდვილად გამოდგება. ამერიკულ Mustang-იდან გადავდივართ ამერიკულ კამაროზე. ანუ Challenger-ი ამოვაგდეთ, იმიტომ რომ Challenger-ი ძალიან ბევრია საქართველოში, მაგრამ განსხვავებული რომ იყოს Challenger-ი, მაინც ერთმანეთს გავს ყველა. აი კამაროს რო აი მიაყრიზე ერთის აბუეს, ბამპერები, დისკები გამოწეული, დაგდებული რაღაცა. მენა აი ზელერთის სტიკერი ხო პიზდეს. აი ცხოველი ხდება. ამიტომ ავარჩიეთ კამ ცხოველი. კამარო და Mustang-ი ძალიან მომწონს. სხვათაშორის კაი რაღაცები აყენია ამ მანქანაზე. სტიკერებს მოვაძროდი ეგრევე, მაგრამ ნუ ვინც იყიდის, ის მოვა და მოაძროს სტიკერებს თუ არ უნდა. ნუ ZL1-ის ვიზუალი აქვს, აქაც იგივე ძრავი დევს, ანუ იგივე ძრავში გულისხმობ, რომ 8 ცილინდრიანი ძრავა არ დევს, მით უმეტეს ZL1-ის ძრავა არ დევს კომპრესორიანი, 6 ცილინდრიანი ჩვეულებრივი ატმოსფერული ძრავა, რომელიც არაფერს არ შეება. ეს ესა გამოდგება სათესლად, ესე ვიზე ყავს და დადიხა, დაკატავ რა. კამაროს ტესტ დრაივიც ნანახი გაქვს, Mustang-ის ტესტ დრაივიც გადაღებული გაქვს და ფაქტიურად ყველაფრის ტესტ დრაივი გადაღებული გაქვს. აი ამის სალონსაც როგორც ხედავთ, სხვათაშორის ამ კამაროებში ზიხა როგორ იცი, უფრო აი უფრო ბოროტა ზიხა, ბრუს უეინი გონია თავს, პატარა შუშები რო აქ არ ჩახარ და შენ ზიხა გამოწეული ყვით და მონიტორიც ხო ქვევით იყურება თუ გახსოვთ შენი ტესტ დრაივი და აი იმენა უნდა ჩაწვე რა, აი ჩაწვული ზიხარ და ქვევიდან მონიტორს უყურებ, აქეთ სისტრაფეს უყურებ და აი გინდა რომ ისე ჩქარა წახვიდე რომ ყველა გამო. ესეთ ვიზუალზე თუ ყავს, ახლა როგორიც არის ეს მანქანა, ZL1-ის ვიზუალზე თუ ყავს, ნუ ავტომოყვარულებში ხო, ნუ ხვდებიან ეგრევე რომ აი რაღაც ნუ მაინც რაღაც უნდა კონდეს. თუმცა
მთლიანობაში ლამაზია, ანუ ვერ ვიტყვი არ არის ხო ლამაზი. აი მართლა ვერ ვიტყვი. რა გითხრათ, ეს მანქანა საკმაოდ მომწონს, ну ვიზუალურად რა თქმა უნდა, ну ძრავას თავი დავანებოთ, ეგ უკვე თქვენ გემოვნებაზეა, როგორ შეიძლება, თქვენ ბიუჯეტზეა, როგორ შეიძლება, აი როგორსაც გაწვდებით, ისე შეიძლება. იყიდით, ჩამოიყვანთ მოხვალთ კავკასიის ავტომარკეტის ტერიტორიაზე და თქვენთვის სასრულ სათესლო მანქანას ნამდვილად აარჩევთ. დღეს ალბათ რეკორდი მოიხსნა უხეში სიტყვების, უხეში ტექსტები გესროლოთ. ყველაზე საინტერესო ტოპ 5 ეული უნდა იყოს თქვენთვის, აი როგორ თესლაობს ხალხი საქართველოსში. მე მგონი ესე თესლაობს. თუ რაღაც გამომრჩა, არ ვიცი ბოტიში, თუ სიტყვაზე ვიღაცის თესლაობა ჩემ მოყოლით დაემთხვა, ეს უბრალოდ შემთხვევითობაა და არავის ისტორია არ არის დაკოპირებული. ანუ უბრალოდ ამთხევა არის, ამიტომ არ გეწყინოთ. დღეისათვის სულ ეს იყო. უმესი მადლობა კავკასიის ავტომარკეტის ტერიტორიას, რომ გვაძლევთ საშუალებას, რომ მოვიდეთ, გადავიღოთ ტოპ 5 ეულები, მით უმეტეს უამრავი მანქანა ყავდა, ყოველდღიურად იყიდება და ახალი მანქანა შემოდის და ჩვენც მოვდივართ ახალი იდეებით, ახალი ტოპ 5 ეულებით. თქვენ რო წერთ ხომ კომენტარში გადაიღე ამის ტოპ 5 ეული, ჩამოვდივართ, ვარჩევთ სასურველ მანქანებს და ვიღებთ მაგაზე ვიდეოებს. ახსენე შეგახსენეთ, რომ არ დაგავიწყეთ UTD Store-ი, ჩვენი მერჩი, ჩვენი მაისურები სადაც იყიდება და არა მხოლოდ მაისურები, ვალვოლინის უმაგრესი ზეთი, ასევე ჯოები, ძალიან ცივი ჰელი, გაიგლეთ ხელი, მე ვარ გიორგი სარიშვილი და კომენტარეთ რის ტოპ 5 ეულს იხილავდით, კიდე მოიფიქეთ რამე ტოპ 5 ეული და ჩვენ აუცილებლად ჩამოვალთ აქ და გადავიღეთ. წავედით, დროებით.